როცა ადგილას ვიყავი, გეტყვით რომ საოცნებო ადგილია ინგლისი ფეხბურთისთვის და მწვრთნელისთვისაც და ფეხბურთელისთვისაც და ალბათ ნუ ჟურნალისტიკისთვის და ყველასთვის, აი მართლა საოცარია. ძალიან ვეცადე, სხვა შორის ეხა საქებათა როცა შედეგი რაც ჭირდებოდა პირველ ეტაპზე, მას მივახცით რომ გუნდი უნდა დარჩენილიყო და დაავტოვე 20 ქულის განსხვავებით, როცა 4 იყო, 5 ტურით ადრე აქეთ იქით. ვთვლი რომ არ დამცალდა, იმიტომ რომ აგვისტო წარმოიდგინე, თვის საუკეთესო მცველი გავხდი აგვისტოში და 15 სექტემბერს წამოვედი. აგვისტოს თვის საუკეთესო მცველი წამოვედი. მაგ რა მოხდა რეალურად რომ? მოხდა რაღაცა. ფეხბურთან სიტყვდი და არა, ვერ არც ერთ ფეხბურთელზე რომელსაც მე მინდოდა ვერ შევთანხმდით რომ წამომეყვანა. უფრო მეტწილად კი არა, თითქმის 99% მათი გემოვნებით იქნა დაკომპლექტებული გუნდი. ყველა დაიმტრა, ვინც მოიყვანეს, ვიდრე არქივი ეგეთი ჰქონდათ. აი სუ დამტრებულები იყვნენ, სუ უთამაშებლები იყვნენ. აი ეხლა მოდიან აზზე ალბათ, ნელა, იმიტომ რომ ის პერიოდია სუ დამტრებულები იყვნენ, მე ეს შვებულება და მე პირველი ეტაპი ამის და და იყო რაღაცა ეს დათამაშე, ის ათამაშე, ასე ნუ თამაშობ, ისე ნუ თამაშობ. მაგრამ ნუ არი ხდება ეხა ეგ ფეხბურთში მე უთხარი მოკლედ თუ ესე უნდა გააკეთო როგორც თქვენ ფიქრობთ, მაშინ თქვენ თვითონ გააკეთეთ, უჩემოთ. და ძალიან დამწყდაგული რაც მთავარია. ეხლა არაუშავს, მაგრამ ეხა ხო, ეხა არ ვიცი, ნუ რაღაცას ნახავ რა.